მოკლედ, გვაქვს ჩიფსები. პირველ რიგში მანანა. ჩვენ მე და გელა დავხურჭებით და მანანამ უნდა ამოირჩიოს თავისი ჩიფსი, რომელიც იქნება მოწამლული და დაიმახსოვროს. მერე მე ამოვრჩევ, მერე გელა ეგრე რა, ოღონდ არ გოცოდინება ერთმანეთის. მოკლედ, ვინც წააგებს, ის მოიგებს. ვინც წააგებს, ის მოიგებს რა არის? ვინც წააგებს, ის წააგებს, ვინც მოიგებს, ის მოიგებს. პირველი ვიქნებ მე, აბა შებრუნდით ეხლა თვალებზე აიფარე წესივრად. არ. აირჩიე? ავრჩიე. გელას ჯერია. დააჩვენო. მორჩა? მოდით. ყველა სხვა ოკეი. ვირჩიეთ? ხო. კაი. კაი, დავიწყო. პირველი იყოს. გადარჩი? კი. გადარჩი? მჰმ. გადარჩი? ჩემ გადარჩი. მჰმ. გადარჩი? კი, ჩემთან კი. ვაიმე? მჰმ. გადარჩი? კი. ანუ აქედან ეხა გამოდის, რომ სამი მოწამლულია. გადარჩი. გადარჩი. კაი, ეს გადარჩი? ჩემთანაც გადარჩა. რა ხდება? კაი, ჩემი ვიცი და ორია, ამათი ერთი ჩემი და ერთი დარჩა. აუ აუ. თუ ახლა გელა სწორად ამოირჩევს, მე და მანანა ვკვდებით რა. უეჭველი. მიდი გელა, წააგე. მოწამლულია. მოწამლულია. ამას ვიღებ, იმიტომ რომ ეს მართასი არაა უეჭველი, მაგრამ მისი რო იყოს კაი, აჰა. წააგე. მოიგო მართამ. ანუ რა ყველაფერში მართა იგებს.